მოგესალმებით, თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ახალგაზრდულ გადაცემას სტუმრად ვაკოსთან, მე მისი წამყვანი ვაკო წიკლაური ვარ. დღეს ჩვენ 14 წლის რუსუდან ზედგინიძეს გაგაცნობთ, რომელიც სოფელი ძველი სისუფთავეზე ზრუნავს. ასპინძის მუნიციპალიტეტში მდებარე პატარა სოფლის პატარა ბუნებისდამცველს თითქმის ყველა იცნობს. მეცხრეკლასის მოსწავლე უკვე ერთ თვეზე მეტია სოფელში დასუფთავების აქციებს მართავს და მოსახლეობას ბუნების დაცვისკენ მოუწოდებს. Სწორედ რუსუდანის წყალობით უახლოეს მომავალში სოფელ ძელს ნაგვის ურნებს შეუძენენ. მოგესალმები რუსუდან, მადლობა რომ ხარ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში შენ თავი წარმოგვიდგინე. მოგესალმებით, მე ვარ რუსუდან ზედგინძი ასპინძის რაიონის სოფელი ძველიდან. სწავლობ ასევე ასპინძის რაიონის სოფელი ძველი საჯარო სკოლაში მეცხრე კლასში. გასაგებია, რუსუდან უკვე ერთ თვეზე მეტია სოფლის გარემოს დაცვაზე ზრუნავ. მოდი მოგიყვევი, საიდან გაგიჩნდა ამის იდეა? ბავშვობიდან ვაკვირდები, რომ ჩვენს ირგვლივ ძალიან მწვავე დგას გარემოს დაბინძურების პრობლემა და ძალიან მინდოდა რამე გამეკეთებინა, რომ ხალხისთვის მომეწოდებინა, რომ დაიცვან გარემო დაბინძურებისაგან. Და ასევე ჩემი სკოლა თითქმის 2 წელზე მეტია ჩართულია პროგრამა მომავლის თაობაში და მეც ვარ მათი კლუბის წევრი. პროგრამა მომავლის თაობაში გამოცხადა კონკურსი სოციალური მედია დადებითი ცვლილებებისათვის და გადავწყვიტე მიმეღო მონაწილეობა ამ კონკურსში. როგორ მიიღე ამ კონკურსში მონაწილეობა? რა გზა გაიარე, ვიდრე ამ კონკურსში მიიღებდი მონაწილეობა? ძალიან ადვილი იყო, უბრალოდ უნდა მეთქვა, რომ ვაპირებ ახალგაზრდულ ცენტრია აქვს აქ და მათთან გადავეცი, რომ უნდა მიმეღო მონაწილეობა პროექტში. შემდეგ იყო შევავსე ჩოლობრივი ანკეტა და დავრეგისტრირდი ამ გვერდზე. ანუ რა ღონისძიებების გაკეთებას ვაპირებდი, ვინ ვიყავი, საიდან, ყველაფერი შევავსე და უკვე 1 აპრილიდან დაიწყო კონკურსი და დავიწყე მე ღონისძიებების ჩატარება. ძალიან კარგი. შენ გაქვს Facebook გვერდი, რომელსაც ასე ქვია: ჩემი ქვეყნის ისუფთავე, ჩემით იწყება. სადაც დასუფთავების აქციების ფოტო, ვიდეო მასალას ასახავ ხოლმე შენ Facebook გვერდზე. მოდი მომიყევი, ვინ გეხმარება ამ ყველაფერში? მომავლის თაობაში, როდესაც გამოცხადდა კონკურსი, შევქმენი Facebook გვერდი, რომელსაც აღნიშნეთ, რომ ქვია: ჩემი ქვეყნის ისუფთავე, ჩემით იწყება. სახელიზეც გითხარი? სახელი მოვიფიქრე ჩემით, იმიტომ რომ მართლა თითოეულ ადამიანმა უნდა ჩვენით უნდა დავიწყოთ. როდესაც ერთი რაღაცას გააკეთებს, შეიძლება მეორემაც მიბაძოს და ამით გადაედება ალბათ თელს დედამიწას, საქართველოს და უკვე აღარ იქნება პრობლემა გარემოს დაბინძურება. მეხმარებიან როგორც მეგობრები, თვითმართველობა, სკოლა, მშობლები და ნათესავები, ყველა, ვისაც შეუძლია რომ დამეხმარონ, ყველა დამეხმარება. ძალიან კარგი. რატომ მაინც და მაინც გარემოს დაცვა? დიდი ხანია ვაკვირდებით და მართლა ძალიან მწვავე დგას ეს პრობლემა საქართველოშიც, არამარტო საქართველოში და ძალიან ცუდი შედეგები მოყვება ხოლმე გარემოს დაბინძურებას. Და გადავწყვიტე რაღაცა გამეკეთებინა ჩემი ძალებით. მომეწოდებინა ხალხისთვის, რომ გაეკეთებინათ და გაეკეთებინათ იგივე და დაეცვათ გარემო დაბინძურებისაგან. ბრუსნა, როგორ შეხვდა სოფელი ძველი შენ წამოწყებას თუ გაიხსენებ? ძალიან გაუხარდათ, მოულოდნელი იყო მათთვის, იმიტომ რომ დღევანდელი ახალგაზრდობა ხოლმე ძალიან ხშირად დაუდევრად ექცევა ბუნებას და მათ კომენტარებშიც ჩანს Facebook გვერდზე, როგორ მეუბნებიან და კომენტარებით, რომ ავამაყობ თქვენი და თქვენაირი ახალგაზრდები მართლაც გჭირდება და მეც მიახება, რომ ასეთ საქმეს ვაკეთებ. ძალიან კარგი, ნამდვილად, მართლა კარგ საქმეს აკეთებ. ახალგაზრდები რამდენად არიან ჩართულები? ყველანაირად მეხმარებიან. ასევე ნახავდით იქ ვიდეოებს ჩემ Facebook გვერდზე, ჩანს ფლეშმობი, სხვადასხვა მინი სპექტაკლები და ბავშვებს იმდენად მოეწონათ ახალგაზრდებს ეს მინი სპექტაკლები, რომ თხოვდნენ არა ჩვენ ჩავერთვებით და ჩვენ დაგვადგმეინე და აი ყველანაირად ცდილობდნენ, რომ დამხმარებოდნენ, აი ძალიან ხარ. ხოლო შენი კლასელები მონაწილეობენ? არა, ჩემი კლასელები არა, ვისაც უნდა, ვისაც სურვილი აქვს, ყველა თელი სკოლა, ყველა აბსოლუტურად განურჩევლად ასაკისა. და როგორ ხვდებით ხოლმე ერთმანეთს? აი თუ თანხმდებით, რომ აი დღეს უნდა შევიკრიბოთ და მაგალითად ეს ტერიტორია უნდა დავასუფთავოთ და ასე შემდეგ. ანუ ვაკეთებ რას Facebook გვერდზე, ყოველთვის უნდა ავტვირთო, ვტვირთავ, რომ ასეთი რაღაც მოხდება, ანუ ვაკეთებ გარემოს დაცვასთან დაკავშირებით, ან ფლეშმობს, ან დასუფთავებას, ან ხეების დარგვასაც და შემომიერთდით. და ასევე სოფელში ვაკრავ განცხადებებს, რომ მოხდება ეს და შემომიერთდით. ძალიან კარგი. შენ Facebook გვერდზე ნახე 94 წლის ბაბუა, რომელიც სოფლის გალამაზებაში გეხმარება.
Modi momiqevi rogor charte es mahutsi amshen karg aktsiashi. Konkursi monatsileoba ro mivire. Tavistavat chemshoblebsat chevatqobidi da es aris chemi babua. Vutkhare aset rames vaketebdi da zalien gaukharda ro garemostvis ragatsas vaketebda zruna omasze da ert-erti aktsiis dros man gadaqvita ro tavisi ezodan gamoetanebina chemtvis qovilebs nergebi romeltas gavalamazebdi bunebas. Ca teritoriul s-a subtalat, cum? Am jumătate de țuini rătcoa cu țuini sopliz teritoriebi. Sopelizualist teritoriebi. Eclesi sopel, așa vei sopelizalși de pare eclesiismi de pare teritoriebi da, așa vei da urge xebi. Sopelizalis eclesi asta. Es xebi vin magat zot. Xebi teril mi oficialul terilit mi marte tweet marte lobas, așa vei Facebook urzit chance video. Tu rogor mi cadă vei test terili. Da, da, mi-e tahma, moi, zona, se tia, halgazar de birou, arta, se traga cepsrova, etc. Didi si amon, bit ca momat od energiei. Deci, de gata, se vei anunța gawa, etc. Facebook, urze, asopel și gama, va care da, zalien beuri, hal, și mă mierte, zalien uharodat. Așa guiți, uite, e ce n-am energie, biste rocord, da, urgeți, da, si oara. Mi-u divart, uirași, hut, ce era, cu ce era, și holul, tu stratski, și ai dileva, da, vrți, out, ne urca, smul, litru, gorce, mi-e dileva. Tu gai să ne piroli de asupra obis acția asta și ni s-au prelebis reacția. Razgai ubnebot ne rogorșe cu ne. Piroli acția, ratma, leva, goni, hebis dar goaigo. Didi hani eu dodat, ca im zone bine te clesi sezon, s-au prelebis și clesi sezon. Pisul de dar goaigo zone bine. Mosah leobas. Magram, ver aher hebdenin, an arindom ebdenin un prostor, da se ce-i de batucat, dar odes ați gadaut, uite, mes cam e ket hebina, ca o hardă zalie, da, șehtane, na, ca ați servit, ai zalie nu hardă, da, trebuie să tire gata să o aket heb. Zalie, gargi, rugurat obine, mosoflis mosah leobas, rom, magalitat, ho, gigma, o acții. Smesmis rom, ce în megobrebs, da, clasele, psac, socialuri, xelira, ce e heba, სოფლის მოსახლეობას მოხუცებს როგორ ატყობინებ, იმიტომ რომ ვნახე შენი Facebook გვერდზე ვიდეო, მოხუცების მონაწილეობენ დასუფთავების აქციებში და ძალიან აქტიურად არიან ჩართულები. Ანონსით სოფელში წინა დღეებში ორი დღით ან ერთი დღით ადრე გამოვაკრა ხოლმე ეს ანონს, რომ მოხდება მაგალითად გარემოს დასუფთავება და შემომიერთდით. Და მოდიან და გეხმარებით, ხო? ძალიან კარგი. Როგორც ვიცი, სოფლის რწმუნებულიც აქტიურადაა ჩართული ჩვენ მიერ წამოწყებულ საქმეში და უახლოეს მომავალში ნაგვისურნების დადგმასაც აპირებენ სოფლში. კი, ოფიციალური წერილით მიმართე ბატონ ზვია დინასარიძეს, ასპინძის რაიონ, ასპინძის მუნიციპალიტეტის რწმუნებულის მოადგილე სოფელში. Და მან დამიდასტურა ეს წერილი, შევხვედ რა გამართა, შევხვდი, მითხარი რასაც ვაკეთებდი და ძალიან მოეწონა, მითხრა რომ ყველანაირად დამიდგებოდა გვერდში და ასევე ამიდან გამომდინარე გადაწყვიტა რომ გამგეობაში დაეყენებინა ესეთი საკითხი რომ დაგვიდგან ნაგვისურნები ვიდეო. Აი ნაგვისურნებზე მითხარი. Ეს როგორ მოხდა, ეგ გაიხსენ თუ შეგიძლია. Ან დავილაპარაკე გარემოს დასვაზე და უთხარით რომ მართლა ჩემი იდეა იყო, ხო? კი, ძალიან მიდოდა რომ ჩემ სოფელში ყოფილიყო ნაგვისურნები, რითაც ცოტათი მაინც დავეხმარებოდით გარემოს დაბინძურებისაგან. არასდროს არ ყოფილა, რაც მახსოვს მე. და მოსახლეობას ატყვის ნაგვის. Არ ვიცი, როგორც უნდა და ხანსად ხანსად და ამითაც ბინზურდება გარემო ძალიან ბევრი ადგილია, როდესაც ისევე ნარჩენები გადაყრილი და მართლა ძალიან ცუდია და დავილაპარაკე გამგებელს და რომ თვითონვე თქვა რომ დაგიდგამთ ნაგვისურნებსო სამწუხაროდ ეხლა ვერ მოხერხდა, იმიტომ რომ გზების მშენებლობა მიმდინარეობს და როგორც კი დასრულდება აუცილებლად გვექნება ნაგვისურნები. ძალიან კარგი. როგორ შეხვდა ამ შენ წამოწყებას გამგებლის რწმუნებული თქვენ სოფელში? Ძალიან გაუხმობდა და გაუყვება ვიცირა მე მინდა ჩემ სოფელში რომ ნაგვისურნები დაიდგას. Რა გითხრა? Უთხარ რომ ვაკეთებდი ესეთ პროექტს გარემოს დაცვასთან დაკავშირებით. Მითხრა რომ ყველანაირად დაგეხამარები, რაც კი შემიძლია, რაც ჩემ ძალებს არ ამატება და მართლა გადაწყვიტა რომ ნაგვისურნები დაედგა. Ძალიან კარგი, რუსუდან, ახლა შენ მონაწილეობ კონკურსში, რომელიც უახლოეს მომავალში უნდა დასრულდეს. მაინტერესებს კონკურსის დასრულების შემდეგ. Კვლავ გააგრძელებ თუ არა სოფლის ისუფთავეზე ზრუნვას? რა თქმა უნდა.
იმდენად მომეწონა ეს, რომ თავიდან ცოტა მეშინო და შეიძლება რაღაცა არ გამომივიდეს, ვერ გავაკეთო, მაგრამ ახლა ხვდები, რომ ალბათ არ შესაძლებელი არაფერია, ყველაფერს შეძლებ, როცა მოიდომებ და გადავწყვიტე, რომ გავაგრძელო. Nu, ყოველთვის ეს კონკურსი არ არის, რომ გავიმარჯვო და რაღაც, არა, უბრალოდ მინდა, რომ საქმე ბოლომდე მივიღო. Და რა შემიძლია დავეხმაროს ახალს. ძალიან კარგი. Და ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვა, თუ ურჩევდი ახალგაზრდებს, რომ მსგავსი აქციებით დაკავდნენ. Რა თქმა უნდა, ურჩევდი ახალგაზრდებს, რომ მსგავსი აქციებით დაკავდნენ, მოუწოდონ ხალხს, რომ იგივე გააკეთონ. Radgan ჩვენი ქვეყნის ისუფთავე მართლა ჩვენით იწება ყოველი ჩვენგანმა ისეთი რაღაც უნდა გავაკეთოთ რომ იქნებ შემდეგმაც მოგბაძოთ და ასე ნელ-ნელა გადავარჩენ ჩვენ სამყაროს. Რამდენად გიყვარს შენ ამ საქმის გაკეთება? როდესაც გეგმავ აქციებს. ძალიან მომწონს. Მიხარია უბრალოდ ძალიან რომ რაღაცა კარგს გავაკეთებ და მოსახლეობას მოსახლეობა წამყვება. Და მთელი სოფელი აკვა ამ ყველა. კი, აბსოლუტურად ყველა. Ასევე Facebook გვერდზე ჩანს ვიდეო, ფლეშმობის ვიდეო ჩანს, სადაც მართლა ძალიან ბევრი ხალხი იყო და ასევე ნახვები ძალიან ბევრი აქვს. ძალიან მოეწონათ ეს იდეა, ბუკლეტები დავარიგეთ. სამწუხაროდ არ გვაქონდა ქარხნული წესი დამზადებული, მაგრამ ბავშვებმა თავისი ხელით დამზადებული, ხელით გაკეთებულები დაურიგეს მოსახლეობას და ძალიან მოეწონათ მოსახლეობას. ასევე გადავწყვიტეთ, რომ აქ ახალ ციხეში, პარკში გავაკეთოთ ფლეშმობი. Შევეცდებით რომ მოახერხოთ. ძალიან მინდა. კი, აქ მინდა რომ სასახის იქნება. ფლეშმობი. Ანუ იქნება რამოდენიმე ცეკვა. Და რა თქმა უნდა Facebook გვერდზე აუცილებლად იქნება ანონსი, რომ მოხდება ასეთი და ასეთი რაღაც და შემოგვერთით და შემდეგ უკვე პარკში ცეკვები. წარმატებას გისურვებ. Facebook გვერდის მომხმარებლები თუ ყავს ბევრი, რას გეუბნებიან, კომენტარებს გიწერენ. კი, ძალიან ბევრი ხალხია. აიტაც ასეთი ხალხმა და ვიყო ვიდეოები და სურათები უფრო ჩემ გვერდზე არ ჩანს, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანს მინახავს, რომ დაურგია ხე და გამომიგზავნა, რომ აი მე ხედავრგე შენი ვით წამოწევი და გადაშენ რა წამოიწყე ესეთი რაღაც და გაგვაფრთხილე რომ ხედარგეთ და გადავწყვიტე რომ ყოველ წელს დაურგო ერთი ხე მაინც, რომ რაღაცი დავეხმარო დედამიწას. ძალიან კარგი, სხვა სოფლის ბავშვებმა თუ მოგბაძეს ამ ყველაფერში? კი, ცხადია, ახლა ყველა მიცის, რომ ამ საქმეს აკეთებ. ხო, Facebook გვერდიდან უკვე ძალიან ბევრმა ხალხმა გაიგო კომენტარებიც ჩანს, რომ ძალიან კარგ კომენტარებს მიწერენ. ბევრი ხალხმა, ძალიან ბევრი ხალხმა იტაცა და მართლაც აკეთებენ, ბაწავენ მე, ანუ რომ დაეხმარონ გარემოს. ძალიან კარგი. შენ სამომავლო გეგმებზე რო გკითხ რა? ჩემ სამომავლო გეგმებზე. Ну, პირველი ჯერჯერობით სწავლა. ჯერ დიდი დრო მაგამომავალ გეგმებს საფიქრელა და ну, სწავლა და გარემოს მიხედვა ჯერჯერ. გარემოს მიხედვა. მიხედო გარემოს და რაღაცი დავეხმარო ჩემ სოფელს, მინდა რომ მართლაც მისაბაძი ადამიანი ვიყო ყველასთვის და რაღაცა თუნდაც წოლილი მიმიძღოდეს, რომ გაიზდებიან ის ხეები, რომლებიც დაორგე, ხომ და გაიხსენენ, აუცილებლად იქნება, რომ გამიხსენებენ მე და მიხარია უბრალოდ, რომ ასეთ კარგ საქმეს ვაკეთებ. ძალიან კარგი. წარმატებას გისურვებ. ძალიან კარგი წამოწყება და ბევრი და ბევრი წარმატება შენ. დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩემი გადაცემისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო სამხრეთის კარიბჭეს ახალგაზრდული გადაცემა სტუმრად ვაკოსთან. დღეს ჩვენ ერთ-ერთი ახალგაზრდა გაგაცანით, რომელიც საკუთარი სოფელი ძველის ბუნების დაცვაზე ზრუნავს. მე მომავალ კვირამდე გემშვიდობებით, დიდი მადლობა რომ გვიყურეთ, კარგად ბრძანდებოდეთ.